Elita Burgis Irpliv, განვითარებულ მოვლენებზე განცხადებას იუსტიციის სამინისტროში ამეტაბზე არაკეთებენ სამინისტროში, მხოლოდ იმას ამბობენ, რომ კომპანიაში დაყადაღების პროცესი უკვე დასრულდა. Ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ჩემს კოლეგას გიორგი მანჯავიძეს ვხვდავთ. გიორგი, მოგესალმებით, დაგისმენთ. Თორნიკე, იუსტიციის სამინისტროში განცხადება Global TV-ს სატელიტური ანტენებისა და მიმღები მოწყობილობების დაყადაღების შესახებ სულ რამდენიმე წუთის წინ გააკეთეს. Პროკურორ შოთა ტყეშელაშვილის განცხადებით დაყადაღება იყო პრევენციული ზომა, რადგან ადგილი ჰქონდა ამომრჩევლის მოსყიდვას. Ამის მთავარ მიზეზად ტყეშელაშვილი ასახელებს Global TV-ს ანტენების უფასო მონტაჟს. Ჩვენს მიერ მოპოვებული მტკიცებულებები და კონტროლის პალატის მიერ მოწოდებული ინფორმაცია მიუთითებს, რომ კონტროლის პალატის არაერთი გაფრთხილების მიუხედავად, ცალკეული პირები აგრძელებენ ამომრჩევლებისათვის პოლიტიკური სუბიექტის მხარდაჭერის პირობით უსასყიდლოდ სატელევიზიო ანტენების გადაცემას. Ეს ქმედება შეიცავს დანაშაულის ნიშნებს და ამის შემოწმება ხორციელდება გამოძიების პროცესში. Პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე სასამართლომ 2012 წლის 21 ივნისს მიიღო გადაწყვეტილება აღნიშნული დაუმონტაჟებელი ანტენების დაყადაღებასთან დაკავშირებით და ამ გადაწყვეტილების აღსრულების მიზნით დაყადაღებული იქნა ელიტა ბურჯის კომპანია ციცინათლას და ასევე სხვადასხვა კომპანიების საწყობში განთავსებული დაუმონტაჟებელი ანტენები. ამჟამად უკვე დაყადაღების პროცესი დასრულებულია. Თორნიკე, როგორც უკვე გითხარით, შოთა ტყეშელაშვილმა, პროკურორმა შოთა ტყეშელაშვილმა განცხადებაში აღნიშნა, რომ Global TV მოსახლეობას ანტენებს უყენებდა უფასოდ და სწორედ ამიტომ თვლის იუსტიციის სამინისტრომ, რომ ეს იყო ამომრჩევლის მოსყიდვა. Ჩვენ ვეცადეთ დაგვესვა შეკითხვა პროკურორისთვის, თუ რატომ თვლიდნენ ისინი, რომ Global TV აყენებს უფასოდ ანტენებს, რადგან Global TV აცხადებს, რომ ეს არის უბრალოდ განვადება და არანაირ უფასო მონტაჟს ადგილი არ აქვს, თუმცა ჩვენ ამ კითხვაზე პასუხი ვერ მივიღეთ. Მადლობა, გიორგი. Პირდაპირ ეთერში გიორგი მანჯავიძე საუბრობს.